ჩვენ გვაინტერესებს ტყეში გზა, ტყის პრობლემები, შეშის პრობლემები გვაქვს საერთოდ სოფელს. გზას თუ შეგვიტანენ, უკეთესი იქნება, ვინც არ უნდა იყოს, რომელი დეპუტატიც არ უნდა იყოს, რომელი მიდანაც არ უნდა იყოს. ძალიან გვაინტერესებს საპენსიო ასაკი თუ დაიწევს, რომ ქალი გავიდეს 55 წლის ასაკში და მამაკაცი კიდე 60 წლის ასაკში. Da es magamtianobis is tu ikneba momatebuli pensiebi. Ravitsi, uketesi tskhovrebas velodebit.